საშინელი ტრაგედია მოხდა ამერიკაში, როდესაც გადასაღებ მოედანზე ჰოლივუდის ვარსკვლავმა ალეკ ბოლდუინმა საკუთარი ოპერატორი მოკლა. ეს გასროლა, რა თქმა უნდა, შემთხვევით მოხდა, იმიტომ რომ მიმდინარეობდა ფილმის გადაღებები და ჩვენ ახლა ვხედავთ ორ ფოტოს, რომელიც უკვე გავრცელდა სოციალურ ქსელში. ეს არის მსახიობი ამ საშინელი ინციდენტის შემდეგ, როგორც ნიუ მექსიკოს შტატის ქალაქ სანტა-ფეში პოლიციის ოფიცერი აცხადებს, ის თავად მივიდა დაკითხვაზე, ის იყო თვალცრემლიანი, მან თავად მოყვა ყველაფერი თუ რა მოხდა გადასაღებ მოედანზე და დაკითხვის შემდეგ მან დატოვა პოლიციის შენობა. შემთხვევით მოხდა, ეკა შემოაკვდა და ჩვენ ახლა ნახავთ აი ამ კადრებს, რომელიც გავრცელდა. ეს არის ის სივრცე, სადაც მიმდინარეობდა ფილმის გადაღებები. ეს არის ვესტერნი, მე-19 საუკუნის პერიოდში ხდება მოქმედება და ხედავთ, რომ სწორედ ასე არის ეს ლოკაცია მოწყობილი. ეს იგი იყო რეპეტიცია სავარაუდოდ სროლის სცენის, იმიტომ რომ ამ ფოტოებში ხედავთ, რომ მას ჩვეულებრივი თანამედროვე მაისურია ცვია მსახიობს და შესაბამისად ლოგიკურად ხვდებით, რომ რეპეტიცია იყო. რეპეტიციას გადიოდა ის რეჟისორთან და ოპერატორთან ერთად და ის აიარაღი, რომელიც სავსე უნდა ყოფილიყო ფუჭი ვაზნებით, აღმოჩნდა, რომ იყო გატენილი სრულიად ჩვეულებრივი რეალური ვაზნებით და მოხდა ისე, რომ გარდაიცვალა ოპერატორი. ახლა ჩვენ დავინახავთ კადრში ამ ოპერატორს, უკრაინული წარმოშობის ქალბატონი ოპერატორი ალინა ჰაჩინსი, რომელიც დაიღუპა პირდაპირ გადასაღებ მოედანზე. კრიტიკულია მდგომარეობა რეჟისორისა, რომელიც ასევე გადაიყვანეს ვერტფრენით კლინიკაში და ის ახლა იმყოფება ექიმების დაკვირვების ქვეშ ძალიან ძიმდებ მდგომარეობაში. ჩვენ ახლა ხედავთ კადრებს ოპერატორმა, როგორ გავრცელა ვიდეო სოციალურ ქსელში, როდესაც ის ჩავიდა ამ გადასაღებ მოედანზე და თქვა, რომ აი ნახეთ როგორ გარემოში ვარ და ძალიან მალე სამწუხაროდ მისი სიცოცხლე ესე უბედური შემთხვევით მოულოდნელად დასრულდა. 63 წლის ალეკ ბოლდუინი იმყოფება ძალიან ძიმდებ მდგომარეობაში და დანარჩენ დეტალებს ყველაფერს უკვე გამოძიება დაადგენს.